Specialul tău orgavă puțe pe tuman care. E cu ce indens nișne au să acrom chiar. Nu răgat detalii care gîde. Amarju. Ups, meram de dubli unda gadavlot, qela gadmosvalze ragatsa xteba. Moklet, zalyan magari ambavi maqs tkuentvis. Ekha ki nakhet Ferrari's klipi ulamazesi kadrebit, musikit, risvisats didi matloba im adamians, romelis akhla kameris ukan dgas. Magram, tsanam am silamazeze gadavalt da visaubrebt amis monatsemebze, interierze, kharisxze, vizualze da ase shemdeg, minda rom erti zalyan magari ambavi gitkhrat, ris gamots me zalyan gakharebuli var, ubedniereshi var da zogadat sva adamianebis gakharebit upro ubedniirdebi kholme. Ra mirchevnia sva sva chuko magari sachukari, vidre me miwigo kholme, ar vitsi, ra gavaket. Sheileba ek tsudia, mara magit upro dit siamovnebas viqeb da moqled vemzadebi zalyan didi siamovnebis misaghebat. Tslebia mindoda amis gaketeba, rats es arxi daiqo da vints tavidanve uqurebt amarxs kinakhavdit rom jer saertod arawin nuli gamomtsei ro qavda mashinats ki vatamashebt ragatsebs risi sashvalebats khona da androidis ganmavobashi zalyan bevi ragatsebi gavatamashet gps aksesuarebi iqo ben ekskluzivis momsakhureoba iqo lits resortze დასვენება იყო და ასე შემდეგ, მაგრამ მოვიდა დრო, როგორც იქნა იმის, რისი ინტერესის და ასე ვთქვათ, მუღამი ძალიან დიდი ხანია მაქვს, მანქანა გიყიდეთ Ford dealer-თან ერთად. Პატარა მინიშნებას გეტყვით, რომ იმ მანქანასთანაც ცხენი საკმაოდ ახლოს არის, როგორც ამ მანქანასთან. Სპორტული ავტომობილია, რომელიც დღე-დღეზე უკვე საქართველოში შემოვა, მე ჩვენ დავხვდებით ამ მანქანას, ჩამოვიყვანთ, გავაკეთებთ, ამ ყველაფერს გადავიღებთ, გაჩვენებთ აუცილებლად. თქვენი გემოვნებით გავაკეთებთ რაღაცებს, ჯერ გკითხავთ და მე გავაკეთებთ ასე ვთქვათ და ძალიან მალე, როგორც ეს მანქანა გაკეთდება და აიწყობა, ყველაფერი იდეალურად, ბევრი არც არაფერია სიმართლეობით ვთქვათ გასაკეთებელი. Mașinile გათამაშდება ეს ავტომობილი. Ჩვენ არ ვაწესებთ არც 50000, არც 100000, არც 200000 გამომწერს. Ამას არ აქვს მნიშვნელობა, როგორც კი შევძლებთ რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ, მაშინვე გავაკეთებთ, არ დაველოდებით არაფერს სხვას. მინდა რომ ძალიან დიდი საჩუქარი გაგიკეთოთ თქვენ, ჩემს ერთგულ გამომწერებს, აქედან გამომდინარე ეს არ იქნება რენდომზე და არ იქნება კომენტარებიდან არჩეული გამარჯვებული. მინდა რომ ყველა ერთად შევიკრიბოთ რაღაც კონკრეტულ ლოკაციაზე, სადაც იქნება სახალისო ჩელენჯები და იქ გამოიმარჯვებს უკვე ერთი ადამიანი. გარდა ამისა ვეცდებით რომ ავტომობილის გარდა სხვა პრიზებიც იყოს, რადგან შრომა და მონდომება და ჩართულობა დაუფასოთ ჩვენს ერთგულ გამომწერებს, მაყურებლებს და მეგობრებს, მოდი ასე ვიტყოდი მე. Და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამისთვის Ford Dealer Auto Imports კომპანიას, რომელმაც მომცა საშუალება რომ ეს ყველაფერი რეალობად მექცია და გამეთამაშებინა ავტომობილი ამ არხზე და გამიხარებინა ერთი ადამიანი ძალიან. Ботиში სათვალე უნდა გავიკეთო და Ford Dealer-თან ერთად მე შევძელი რომ ჩემი ერთ-ერთი ოცნება ამეხდინა რომ გამეთამაშებინა ავტომობილი. საკუთარ თავზე მაგ გამოდდილი თუ რას ნიშნავს მანქანის მოგება და დარწმუნებული ვარ ის ადამიანიც ვინც მოიგებს უბედნიერესი იქნება ამ ფაქტით. Ford Dealer Entertainment-ის არხიც აუცილებლად უნდა გქონდეთ გამოწერილი, ისევე როგორც ჩემი არხი რომ მიიღოთ ამ გამოთამაშებაში მონაწილეობა. სუ ესე ძალიან მარტივად უბრალოდ ორ არხს გამოვიწერთ და უკვე შეგვიძლია გამოთამაშებაში მონაწილეობის მიღება. თუმცა შემდეგ იქნება სხვადასხვა ეტაპები, რომლითაც უკვე უნდა ჩაერთოთ და აი იქ, სადაც ყველა ერთად შევიკრიბებით იმ ადამიანებში რომ მოხვდეთ. პატარა მინიშნებას მოგცემთ, რომ უყურეთ ძველ ვიდეოებსაც, რადგან დაგჭირდებათ მაქსიმალურად ბევრი ინფორმაცია არხის და ზოგადად ჩვენს შესახებ. როგორც კი ავტომობილი ჩამოვოთ, აი ფიზიკურად მივალთ და შევეხებით და გვეცოდინება, რომ ნამდვილად აქ არის საქართველოშია და მზად ვართ რომ სულ მალე გავათამაშოთ, უკვე დეტალურად წესებს აგიხსნით. სხვადასხვა გზებით შეძლებთ გათამაშებაში მონაწილეობას, აქედან ვეგისურვებთ ყველა წარმატებებს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან კარგი, პოზიტიური და სასიამოვნო ამბავი გამოგვივა ერთად. ახლა კი გადავიდეთ Ferrari-ს. Thank you.
ეს არის Ferrari-ის ახალი გასაღები. F-Roas წითელი გასაღები ქონდა, როგორც უკვე ნახეთ F-Roas ვიდეოში და მე პირადად მიმართლა რომ გითხრათ, ის უფრო მომწონს, ის უფრო Ferrari-ის გასაღებია. ეს რაღაცა სანთებელას გავს ფეიქი გასაღებები როა ხოლმე რა. კარგი მატერიალია ყველაფერი, თუნდაც წყავი, თუნდაც აქედან ეს ლოგოს ნაწილი. როდ მოატრიალებ, რომ აწერია SF90, SF90 აწერია და ასე შემდეგ. ანუ ყველა ახალ მოდელს აქვს ესეთი გასაღები და ქვემოთ აწერია მოდელის სახელი, რა, ესე რომ ამოიღებ და მაგიდაზე დადებთ, ყველა მიცოდეს ვის რა ყავს, რა. სულ ორი ღილაკი მაქვს. ორჯერ თუ დავაწვევი გაღებას, საბარგული გაიღება და კეტვის და ჩვეულებრივად გაღებას ერთხელ თუ დავაწვევით, მანქანა გაიღება. ძალიან ლამაზია, უდაოდ ლამაზია და ამ ავტომობილს ისე ამკობენ უცხოელი ავტო ვლოგერები თუ ჟურნალისტები, რომ ეს არის ულამაზესი ქმნილება. თუმცა, ცოტა საკამათო საკითხია ეგ, იქიდან გამომდინარე, რომ მე F-ვა ძალიან მომწონს და SF90 ხომ საერთოდ. ეს არ ვიცი, რამდენად საერთოდ სუპერკარ შეიძლება გავა დაrot Ferrari ამბობს რომ ეს არის ჩვეულებრივი სუპერკარი. იგივე ძრავია, უბრალოდ რაღაცა ფილტრები აქვს დამატებული, იმიტომ რომ უფრო ეკომეგობრული იყოს და რაღაც პატარ-პატარა ცვლილებებია ძალიან უმნიშვნელო, რომელიც აბოლოო ჯამში არ აისახება მართვისგან მიღებულ სიამოვნებაზე. იგივე 8 ცილინდრი, იგივე 3.9 ლიტრი, იგივე 90 გრადუსზე ცილინდრები მუშაობს, იგივე ორმაგი ტურბო დაბერვით. ერთადერთი განსხვავება რაც არის F-Roas-გან და შევადარებ მხოლოდ იმ მანქანას, რომელიც გატესტილი და გადაღებული მყავს, F-Roas-გან განსხვავებით აქ არის 100 ცხენით ნაკლები. იმას აქვს 711 ცხენის ძალა და ამას აქვს 620-მდე, სადღაც პლუს მინუს ეგრე. 1-2 მოცურება ვცადე და ამ ხელა დისკებით და ესეთი დაბალი საბურავით არ მინდა რომ კიდე ბევრჯერ ვცადო, სიმართლე რომ გითხრათ, გუახტილად. F-Roa ბევრად კარგად მეჭირა მოსახვევში მოცურებულიც და აჩქარებაც და ასე შემდეგ. მუხრუჭიც ბევრად კარგი ქონდა, მოკლედ F-Roa ამ მანქანას ყველაფრით მირჩევნია, მიუხედავად იმისა რომ რაღაცეები ამაში არის უფრო ახალი თაობის ვიდრე იმაში. Ну, ყოველ შემთხვევაში მე Ferrari მწამს შუაძრავიანი და მან დამთავრდა უკვე საუბარი. აქ გვაქვს წინ ძრავა, რომელიც აი უკნიდან გადმოგვიტანეს წინ. ეგ არ ხდება, ეს არის უფრო სპორტული ავტომობილი, რო შეხედავ სილუეტი რაღაცით სუპრასაც კი წააგავს და აი ნებისმიერ სპორტულ კუპეს წააგავს სილუეტი. შესაბამისად ის რაღაცა განსხვავებული ხიბლი არ აქვს, რაც Ferrari შეიძლება ქონდეს ფორმებიდან გამომდინარე, მაგრამ ცალცალკე დეტალები ძალიან ლამაზად არის დახატული. ეს არის უფრო დეილი დრაივერი, ყოველდღე ამითი უფრო კომფორტულად გადაადგილდება, მაგრამ იმ სიამოვნებას მაინც ვერ მოგანიჭებს, აი ზურგს უკან რო 8 ცილინდრი გუგუნებს. ისევ კარბონ კერამიკული სამუხრუჭე სისტემა და ეს ამხელა დისკები სიმართლე გითხრათ, მე მართვაში დიდად არ მომეწონა, მაგრამ რეალურად ეს მანქანა არის სამარიაჟო. შესაბამისად სწორად არის ეს დისკები შერჩეული და ძალიან უხდება. და თან ეს ამხელა სამუხრუჭე დისკებიც რო ჩანს შიგნით და ეს ყვითელი სუპორტები და ყვითელი გულები Ferrari-ს, აქაც ყვითელი ფარი და მოკლედ ყველაფერი ერთად ძალიან ლამაზია. წინ გვაქვს ძალიან დიდი ბადე, აი ეს შავი ბადე, რომელშიც ჩამონტაჟებულია სენსორი და აქ იქნება სავარაუდოდ საბუქსირე იმ შავ პლასმას რო ამოიღებ და სიმართლე გითხრათ, არ მომწონს, ბევრად უფრო ლამაზად და საინტერესო შეიძლებოდა ამ ყველაფრის ინტეგრაცია. თუნდაც გრილში რომ ყოფილიყო ინტეგრირებული, იმიტომ რომ გრილს ისეთი დიზაინი აქვს, რომ შეიძლებოდა მაგის გაკეთება. გრილშიც არის ორი ცალი პარკინგ სენსორი ინტეგრირებული. მანქანა ნამდვილად ლამაზია, მოგვაგონებს ძველ Ferrari-ებს რაღაც-რაღაცა დეტალები, თუნდაც ისევ გრილი. დანარჩენი ვიზუალი ყოველთვის არის გემოვნების და საკამათო საკითხი, აქედან გამომდინარე თქვენ მითხარით, რომელი უფრო მოგწონთ და ზოგადად რომაზე რას ფიქრობთ, იმიტომ რომ ყველას აზრი ძალიან მაინტერესებს. კარს ვაღებთ შემდეგნაირად, აი აქ თითით როგორც კი მივაწვევით, კარი გაიღება. და სხვათა შორის, ძრავის ხუფის, ძრავსა ხუფის თუ კაპოტის თუ რაც გაგიხარდებათ ის დავარქვათ გასაღები, ყოველთვის არის მანქანებში მარცხენა მხარეს დაბლა და აქ არის ქვემოთ, ანუ საჭის ქვემოთ უნდა შეყო ხელი და იქიდან უნდა გამოაღო. ესე იგი, აქ რა ხდება? პირველად ვხდი მეც ცხოვრებაში Ferrari Roma-ს კაპოტს თქვენთან ერთად, ასე რომ მეც არ ვიცი რა დამხდება. აჰა, ზუსტად იგივეა ყველაფერი, ოღონდ შემოტრიალებული გამოდის. უკანაძრავიანი, შუაძრავიანის შემთხვევაში ეს თუ ესედებს, ამ შემთხვევაში პირიქით არის ყველაფერი. იმიტომ რომ ეს ავტომობილიც არის უკანა წამყვანი და შესაბამისად ესე უნდა იდოს. იმში იქ როდესაც ასედებს ძრავი, მოკლედ პირიქით ეს. ძალიან ლამაზია 8 ცილინდრიანი ეს Ferrari-ის წითელი ძრავა დამეთანხმებით. აქედან შემშვები ორი ცალი, არა, ძალიან ლამაზია ნამდვილად და შასის ნომერი გვაწერია აქ, რა, ეს არის 290 473 Ferrari Roma. ამ წარმოიდგინეთ,
ამის მერე კიდე რამდენი გამოვიდა და აქამდე კიდე რამდენი გამოვიდა, რამდენი არსებობს. რა ეს გააკეთა Ferrari-მ, იმიტომ რომ გაიყიდა ყველაზე ბევრი და სწორადაც გამოუვიდათ. რა ეს არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი Ferrari დღესდღეობით თანამედროვე მოდელებში რომ განვიხილოთ. უდაოდ ლამაზია. Rame arăsoa dar gaigot, ubrald F8-ს როდესაც ვადარებდი. Ну F8 უფრო суперкарია და ეს ნაკლებად რა, ამის თქმა მინდოდა. აქ გვაქვს საბარგული. ესეთი საბარგული, რომელიც ძალიან უცნაურად იღება. Twist-ის ჩასადებად არის ძალიან დაბალი და ეს პრაქტიკულია. აქ კიდე ესეთი ჩატეხილი არ გვაქვს, მოკლედ აი ესე რომ შედის ჩემოდანი, შედის და გამოდის და რეალურად სივრცე ოდნავ მეტია, ხო ვითომ ამას უკან აქვს საბარგული და რაღაცა ოდნავ მეტია ვიდრე F8-ში. არი ფიქროთ, რომ აქ რაღაც ბევრ ბარგს ჩააწყობთ და ისე წახვალთ. აი ზუსტად ნომრის სიგანეზე იღება რა. შესაბამისად რო ვთქვათ, რომ დიდია და რაღაცა არა. აჰა, პერსონალური სპეციფიკაციებიც უწერია აქ. ანუ ამ მანქანას რეები აქვს შეკვეთილი. ინტერიერის ფერი არის ნერო 8500, ესე ქვია ინტერიერს. და ექსტერიერი არის ბიანკო ავუს 100. თუ ვინმეს გაინტერესებს, ეს თეთრი არ არის, მეგობრებო, ეს არის ბიანკო ავუს 100, 100 იტალიურად არ ვიცი როგორ არის, თორემ მოუხდებოდა აქ. ორი მაშუკი გვაქვს, რომელიც ეხა ეს კონკრეტული ამ ფორმით არა, მაგრამ ისე რომ დავფიქრდეთ, ძველი იაპონელებთან მივდივართ, მაგალითად 34 32, აი ესე რომ გქონდათ გაყოფილი 2-2 მაშუკი უკან. მე ყოველთვის მომწონს, როდესაც მაშუკები იმეორებს ძარის ფორმებს და არ არის უბრალოდ გამოყოფილი რა, ზემოდან რომ შეხედავ ერთიანია, აქ ქვემოთ ჩაჭრილი აქვს, მოკლედ მიყვება ექსტერიერის დეტალებს და ძალიან ლამაზია. 4 მაყუჩი გვაქვს ცენტრი, რომლებიცაა ცოტა უფრო გარეთ არის გამოწეული ვიდრე განზე, რომლებიც არის ძალიან უხდება, რომ შეხედავ ეს პატარ-პატარა ჩაჭრილები აქვს და რაღაც ტყუიან ფრქვევს გავს. ერთ-ერთი აი ეს პლასმასი მე არ მომწონს, იმიტომ რომ იაფიან ავტომობილს მაგონებს, რომლებსაც შეუღებავი ძარის ნაწილები მიყვებათ ხოლმე. მაგრამ რაც მომწონს, ის არის, რომ ხარის გაუმჯობესებულია რა. ზოგადად არავის გეგონოთ, რომ Ferrari-ები და McLaren-ები და ეს суперкарები ძალიან ხარისხიანი ინტერიერის მასალებით არის ნაკეთები რა, განსაკუთრებით რაც უფრო უკან და უკან მივდივართ. ამ ახალ მოდელებში უკვე გამოასწორეს რა, უკვე მიხვდნენ, რომ ეგეც საჭიროა რა და მარტო იმიტომ, რომ Ferrari ხარ, ვეღარ გაყიდი ბევრ ავტომობილს, იმიტომ რომ ბევრმა წარმოებელმა დაიწყო სწრაფი და ხარისხიანი ავტომობილების კეთება. შესაბამისად ესენიც უნდა დაწეოდნენ და დაეწივნენ. კი, ყველაფერი ძალიან ხარისხიანია. ძალიან მომწონს ყვითელში, ყვითელი ძაფით შეკერილი ინტერიერი, იმიტომ რომ გარედანაც ყვითელი დეტალებია და ამ ყველაფერს ძალიან უხდება. მოკლედ ეს არის 2+2 სპორტკარი, ანუ 2+2, რაც იმას ნიშნავს, რომ წინა ორი სავარძელს გარდა გვაქვს უკან ორი სავარძელიც, რომელზეც ეხლა ძალიან დიდი სურვილის მიუხედავად, რომ ის არ გამეკეთებინა, მაინც მიწევს და გაჩვენებთ, როგორ შეიძლება რომ დავეტიოთ აქ უკან. ეგრევე თავი მივარტყი დაჯდომისას და ვერანაირად მოხრილი ვარ, აი ბოლომდე მივიციე უკან. და ეს უკვე არის თვითკვლელობის ტოლფასი. აი აქ. ო, მუხლებზე რომ მომაწვა სხვათა შორის ეგრევე გაწია წინ. აი აქ. არ ვიცი. მოსაკლავად რომ მოგზდევდეს ვინმე და დაჯექი მოგითხან, აქ არ ჩაჭდეთ, გთხოვთ. რა თქმა უნდა, ძალიან პატარა სივრცეა. შესაბამისად, ეს ავტომობილი არის ორადგილიანი, უბრალოდ ქვია რომ უკან გვაქვს სივრცე და ესეთი პატარა სივრცე F8-შიც იყო, ხა არეონის ჩანთა გვედო უკან იქაც, ან აქაც მარტო ეგეთ რაღაცას თუ ჩატევ, მეტი არაფერი. რიქში არ მაქვს სათვალის შესანახი ადგილი აი აქ ზემოთ, შესაბამისად რომ მოვიხსნი ერთ-ერთი რაც შემიძლია აი აქ გავაკეთო, ესე რომელიც არც ისე პრაქტიკულია, ან ნუ სათვალე ჩასადებში და მეორე უკვე აი აქ შეგვიძლია შევინახოთ ესეთი სათავსო გვაქვს ნორმალური კარგი ზომის, ასე ვთქვათ, აქ მაქვს ჭიქის ჩასადები, ერთი ცალი ოღონდ მგზავრი კიდია. კარგი რაც აქვს აქ, აი ესეთი ჩასაცურებელი ტელეფონის, აი ესე кейსით უჭირს ჩასვლა, მაგრამ როცა Ferrari ყავს ტელეფონსაც кейსის გარეშე ხმარობ ჩემო ძმაო და შესაბამისად кейსის გარეშე უკვე მარტივად ჩადის და არსად არ მიდის, ძალიან კარგად უჭირავს. აი ეს F8-ში არისო. შემდეგ უკვე გასაღების ჩასადები, როგორც F8-ში გქონდა, ესე რომ ჩავდებდით, ლამაზად აქაც გვაქვს, მაგრამ აქ გვაქვს აი ეს რაღაც სიღრმეში შედის, აი ესე ჯდება. და ნუ ძალიან ლამაზად გამოიყურება, ამის სიმეტრიული ასე ლამაზია რა. რო გინდა რომ გამოიყო ესე
წინ მიაწვევი და გამოვარდებ. Ну, გასაღებზე აი კიდე ერთხელ გაჩვენებთ და თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ რომელი გირჩევნიათ. საჭიდა მქოქავთ, აი ესე, ღილაკზე დაჭერით. დავიქოქეთ. ძალიან ლამაზად გამოიყურება ყველაფერი, ძალიან მომწონს. აქ გვაქვს უკვე გადაცემათა კოლოფის ამბავი, იქ რო გქონდა სამი ღილაკი ეფროაში, აქ უკვე ცოტა ბევრი რაღაცა ხდება. ეხლა თავიდანვე არის ავტომატში, როგორც კი დავქოქეთ და როგორც სხვა ფერარებში, აქაც როგორც კი მოუკაჩავთ აი ამას პირველ გადამრთელს, აი იქ ერთიანი დაიწერა. ეხლა არის ავტოში. თუ გვინდა რომ გადავიტანოთ მანუალში და თავის დარგადართოს მანქანამ გადაცემები და ვცვალოთ ხოლმე ჩვენ, აი ამას ჩამოვწევთ და უკვე ემი აინთება აქ. თან ეს ანთებისას რაღაცას თითქოს ისვრის, აი დააკვირდით ავტოზე. ლამაზი ანიმაცია გაკეთებული. უკუსლაში თუ გვინდა ჩაგდება ამას ჩამოვწევთ და უკუსლაში ვართ, თუ ისევ დრაივში გვინდა მოუკაჩავთ და დაუბრუნდებით დრაივში, ან აქედანვე შეგვიძლია. და კიდე გვაქვს L-ი, ანუ დაბალი გადაცემა. საკმაოდ კარგი ზომის მონიტორია, რომელიც არ გვაქვს F-ROA-ში და F-ROA-ში მხოლოდ ციფრული დისპლეი მქონდა. როგორც უკვე გარედანაც გითხარით, ეს ავტომობილი არის უფრო მეტად daily ტიპი, შესაბამისად გათვლილია ყოველდღიურ კომფორტზე. მაგალითად, აი აქ მაქვს ტელეფონის უსადენო დამდენი. აქ უფრო ხარისხიანია ყველაფერი. იქ ეფროაში გახსოვთ ის ღილაკები რომ მოძრაობდა და რახმა ქონდა დაჭერისას. აქ ეგრე აღარ არის. აქ ეს ყველაფერი არის სენსორული. შესაბამისად ის ღილაკის ხმებიც არ გვაღიზიანებს და ყველაფერი რაც ამაგრებულია არის საკმაოდ მყარად. ეს არის ჩვენი მეგობარი, ბატონი არჩილი, იქეთ ბატონი ირაკლი და აი აქ არის JBL-ის აუდიო სისტემის დინამიკი, მოდი ესე უწოდოთ. ეს JBL-ის ამბავი თქვენი გადასაწყვეტია, მოგწონთ თუ არა. ის რომ პრიუსის პატრონსაც და რომას პატრონსაც ერთდაიგივე აუდიო სისტემა აქვს ავტომობილში. Ну, აქ რა თქმა უნდა JBL-ის უფრო ტოპ ვერსია იქნება ვიდრე პრიუსში, მაგრამ დამეთანხმებით, ვისაც პრიუსი გყავთ, ან შეხება გქონიათ, მესამე თაობის პრიუს განსაკუთრებით აქვს ძალიან კარგი ჟღერადობა. აი ეგ უკვე Ferrari-ს ექსკლუზიურობას უკარგავს და მე ეგ ფაქტი ნამდვილად არ მომწონს. დაუბრუნდეთ საჭეს, სადაც ისევ იგივე ხდება. აქედან სიჩქარეს ვაკონტროლებთ მინების საწმენდის. აქედან წყალს ვასხავთ. აქ გვაქვს უკვე მაშუქები, გადამრთველები, რა თქმა უნდა, მოხვევის მაჩვენებლები და აი ესეთი სენსორული პანელი გვაქვს პატარა, რომლიდანაც უკვე იმართება მულტიმედია და აქედან ვაკონტროლებთ ყველაფერს. და ეს, აი ეს შავი პანელი რეალურად აი აქ დაქოქვა ჩართვის გარდა, აი აქეთ უკვე უფუნქციოა, უბრალოდ შავი პანელია, მაგრამ ეს დანარჩენი სადაც ფუნქციები აქვს, ის კარგად არის რა, ისე არ არის რომ დაბალი კომპლექტაციის მანქანებში რო უფუნქციო ღილაკები გაქვს ხოლმე საჭეზე, ეგრე არ არის და ძალიან კარგია. აქეთ გვაქვს მაშუქების საკონტროლებელი პანელი, საიდანაც უკვე მართავთ აქ მაშუქებს ვრთავთ, აქედან სარკეებს ვასწორებთ და აქ უკვე გვაქვს კამერების ჩართვა და პარკინგ სენსორების ჩართვა და ეს არის სტარტ სტოპი, ანუ შუქნიშანზე რო გაჩერდები რო აკროფს მანქანას და ქოკავს თავისით, მაგის ჩართვა გათიშვა გვაქვს აი აქედან. კიდე როგორც კი ჩავაკროფთ ავტომობილს, ავტომატურად გადაიტანს პარკინგში და როგორც კი კარს გავხსნით, მაშინვე გამოდის My Drive-ი, რომელიც აღწერს ბოლოს სიარულის მაჩვენებლებს, მაქსიმალურ სიჩქარეს, წვა რამდენი ქონდა, რამდენი ხანი მოძრაობდით და რამდენი კილომეტრი დავფარეთ. და ესეთი ულამაზესი წარწერა გამოდის Ferrari Roma. Roma როგორც წერია, აი ძალიან ლამაზი, მანქანაზე ლამაზია თვითონ ეს წარწერა, რომელიც აქაც არის და შემდეგ უკვე აქაც არის. აი ძალიან ლამაზად ზოლი ტორპედოზე შუაში, რომელიც შემოკერილია, ესე მოდის, მოყვება, აი აქეთაც მეორდება და მოკლედ მთელი ინტერიერს ჭრის ესე შუაში. აქ გვაქვს უკვე კარის გაღების ღილაკი, აი აქედან იღება ესეთი ღილაკი გვაქვს. მექანიკური კარის გასაღები სად არის, სიმართლე გითხრათ ვერ ვიპოვე, ანუ ამ მანქანით ავარიაში რომ მოყვედა ელექტრობას დაერხას მერე რა შვები არ ვიცი. F-ROA-ს ჰქონდა მექანიკური კარის გასაღებიც, აქ გვაქვს უკვე მემორები და საბარგულის გაღება. ისღა დაგვრჩენია რომ წავიდეთ, ვიაროთ ამ ავტომობილით და გავერკვიოთ როგორია ამ ავტომობილით მართვისგან მიღებული სიამოვნება. მაგრამ მანამდე მადლობთ. თეთრი არეონის X-ი, რომელსაც აქვს ძალიან კარგი სუნი, ეხა ამას რო ცუდი სუნი კონდეს, ესე რომ შემოსულს გათავდა დამახვევა. რა თქმა უნდა, თეთრ ავტომობილს ინტერიერში ძალიან უხდება ისევ თეთრი X-ი
აი უამაზესია დამეთანხმებით. ახალი პროდუქტია არეონის X-ი, რომელიც არის დრეკადი მასალისგან დამზადებული, არ ტყდება, არ ფუჭდება, გამოიყურება ძალიან კარგად. აქვს ძალიან კარგი სუნი. საჰაერო ზონა დაამაგროთ, რომ დაბერილმა ჰაერმა სალონში გაავრცელოს უკვე არომატი. არეონზე კიდე ერთი რაღაცის თქმა მინდა თქვენთვის. ეგა რა ხდება არეონის შემთხვევაში? ეს ფიჩი გვედო ცოტა შეიძლება. თუ ვინმეს მოგწონთ რაღაც კონკრეტული არომატი. მაგალითად იყოს შავი ვანილი, ან ვანილი, ბაბლგამი, ბევრი სხვადასხვა არომატები აქვს არეონს. ეხლა ამ შემთხვევაში გოლდის მაგალითზე განვიხილოთ რა, გოლდის არომატის სახელია. მაგალითად მოგწონთ გოლდი, მაგრამ არ მოგწონთ სარკეზე ჩამოსაკიდებელი. ამ შემთხვევაში უკვე გვაქვს სხვადასხვა პროდუქტები, სხვადასხვა სახით. ეს სამივე დაუშვათ არის სარკეზე ჩამოსაკიდებელი. სამივე სახე ერთი და იგივე სუნი. ფუნქციები აქვს სხვა. შეიძლება მოგწონდეს სუნი და არ მოგწონდეს ფუნქცია და შესაბამისად გინდოდეს სხვა რაღაცა. გვაქვს ასევე გელის სახითაც და მოდი აი ესე ვქნათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრია. ეს არის სუ გოლდები ყველაფერი. ეს არის ისევ საჰაეროში ჩასაყენებელი დიდი ფლაკონი. ეს არის სუნამო. ჩვეულებრივ სუნამოს გავს, ვის ძუორო დრო შეხედავ არასა ავტომობილოს. ესეთი საკიდი მოყვება, რომელსაც სარკეზე ჩამოკიდებ და პერიოდულად უკვე მიაფრქვევ ამ სუნამოს, რომ სუნი არ გაუვიდეს. ან შეგიძლია ეს სუნამო მიაფრქვიო ინტერიერის ისეთ დეტალებს, როგორიც არის მაგათად ნოხები, ჭერი და ასე შემდეგ. ანუ ტყავი და პლასმასი არ უნდა იყოს, რომ ლაქებად არ დარჩეს მაინც, იმიტომ რომ ყველა სუნამოში არის რაღაცა დოზით სპირტი. ეს ყველაფერი არეონის პროდუქცია დამზადებულია ბულგარეთში, ფრანგულ ეთერზეთებზე და არის უკვე ძალიან მაღალი ხარისხის. აი კიდევ ერთი გოლდის პროდუქტი და გვაქვს უკვე აი ესეთი მისაბკურებელი, რომელსაც არ მოყვება არანაირი ჩამოსაკიდებელი და ეს არის ყველაზე პრაქტიკული ჩემი აზრით, ყველაზე პატარა სივრცესაც იკავებს ინტერიერში და ხსნით და უკვე ვასხავთ სხვადასხვა ადგილებში, ესე და ძალიან კარგი სუნი გვექნება ავტომობილში. ჭერზე შეგვიძლია მივაფრქვიოთ, არანაირი პრობლემა არ არის. მოკლედ იმის თქვა მინდოდა, რომ შეიძლება იყოს ერთი არომატი სხვადასხვა ძალიან მრავალი სახეობით წარმოდგენილი და თქვენთვის ყველაზე პრაქტიკული და კომფორტული და მიმზიდველი რომელიც იქნება, შეგიძლიათ ის შეიძინოთ და არეონს შეგახსენებთ, რომ ძალიან დიდი რაოდენობით პროდუქცია გვაჩუქა არეონმა, რომელიც გათამაშდება პაპელას ხალხი ეს Facebook ჯგუფში, ჩვენს Facebook ჯგუფში, გათამაშდება YouTube არხზე, დავარიგებთ ქუჩაში ჩუქნიშანზე, ან შეიძლება ვისაც ლამაზი მანქანა ეყოლება მოგვეწონება, მივალთ ვაჩუქეთ პირდაპირ, მაგრამ ქალაქში გავალთ რამე საინტერესო მანქანით და დავარიგებთ ამ პროდუქციას და კიდე სხვადასხვა სახით გათამაშდება ჯგუფში. მაგალითად შეგიძლიათ მიმები შემოგთავაზოთ და ვისი მიმებით მოგვეწონება საინტერესო და რაც თავარია სასაცილო იქნება, ყველანაირად შეგიძლიათ იუმორს მივესალმები ჩვენ, ყველანაირი ასე ვთქვათ გადაობა შეგიძლიათ გამოუშვათ და ვასაჩუქრებთ არეონებით. მოკლედ იმდენი არეონი გვაქვს, რომ ყველას გვეყოფა. ფერარი რომა ჩვენ ხელშია. ჯერჯერობით თქვენ კი არ გინახავთ, მაგრამ ვიარეთ ამ მანქანით საკმაოდ ისე აქტიურად. ჩვენი მეგობრებიც აქ არიან, ხალთასი პორშეს ვიდეოდან გემახსოვრებათ. მოკლედ ყველამ გავიარეთ ცოტა და ხა სასწაულად არ გვეულია რა მაინც ცენტრის მანქანა. ის ემოცია არ მოაქვს, რაც F8-სთან. ანუ ეხა ტესტ დრაივისთვის ყველაზე მეტად აქტიურად ვივლით და ნახოთ რა შეგვიძლია. ან მოცურება არის მარტივი ძალიან, მაგრამ მე არის დაჭერა ცოტა რთული რა. ანუ უცნაურია Ferrari F8 ზუსტად იმას აკეთებდა, რასაც ვფიქრობდი და ამას პირიქით შენ უნდა აეწყო. აბა ეხა რას იზავს? აბა აი სუმზად უნდა იყო, რომ რაღაცა შეიძლება ქნას ისეთი, რომ შენ დაგჭირდეს კორექცია, კორექტირება. აი F8-ზე ეგ მომენტი არ მქონდა. F8-ზე ძალიან თავდაჯერებული ვიყავი, აი მე თავი მეგონა სოფლიოში ყველაზე მაგარი მძღოლი. ეს მანქანა მაგას ვერ გაგრძნობინებს. ეს არის ჩვეულებრივი სპორტული კუპე. დიდი არაფრით არ განსხვავდება სხვა ბრენდის სპორტული კუპეებისგან, იმას თუ არ ჩავთვლით, რომ არის Ferrari და აქვს ძალიან მაგარი ძრავა, რომელიც 4 წელი იყო წლის ძრავის ნომინაციაში ნომინირებული. ან Ferrari 8 ცილინდრით.
კი ბატონო, კი, რა ხა დონატი არ შეუძლია ეგ როგორ უნდა თქვა, დონატი შეუძლია, დრიფტი შეუძლია, ყველაფერი შეუძლია აბსოლუტურად. უბრალოდ ეს მანქანა არის ეხა ისე დისკებზე რომ არ არის თვად რეკომენდირებული ამ მანქანის რეალ ძალიან დაბალი საბურავი უყენია და 22-იანი დისკი უყენია უკან. აი მაგით რეალი სიგიჟია. რა და ახლა სპეციალურად ხوار გავაფუჭებთ მანქანას. ისევ დაუბრუნდეთ წინა ფერარს. არ აქვს ამას ის შეგრძნებები. ვერ ვიტყვი რომ ცუდია ან რაღაც არა, ძალიან მაგარია ფერარია, რა თქმა უნდა. ან თუ აქამდე ფერართან ურთიერთობა არ ქონია და პირველად ამასთან გექნებათ, აი დარწმუნებული ვარ რომ შოკის მომგვრელი იქნება, ძალიან მაგარი მანქანა, რა თქმა უნდა. მაგრამ სიჩქარეც აქვს, რა თქმა უნდა. ყველაფერი აქვს იმისთვის, რომ დაუძახოთ ჭეშმარიტი სპორტული ავტომობილი. უფრო ტრადიციული სტილის სპორტული ავტომობილი, წინაძრავი, უკანა ამძრავი, 612 ცხენის ძალა და 8 ცილინდრი. შვენიერი მოსახვევში ძალიან კარგად დგას. მიუხედავად იმისა, რომ ამ დისკებზე დაკიდების სისტემა არც თუ ისე კარგად მუშაობს, იმიტომ რომ საკმაოდ ძიმე დისკი ჩანს, სიარულში ეტყობა, მუხრუჭიც უჭირს ცოტათი, ისეთი არაა როგორცაც ფერარისგან ვითხო. ეგ უკვე იმდენს ნიშნავს აქ რომ ხარ, რომ რაღაც დეტალებს არ ეკიდები. და ნუ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ახლა ჩემთვის, ანუ იმას რომ ვატარებდი მოსახვევებში, ღილაკების ხმამესმოდა, ისეთი მორღეული იყო რაღაცეები ცოტ-ცოტა. მაგრამ გაიყიდა ეგ მანქანა ვიდეოს გადაღებიდან რამდენიმე დღეში და ვინც იყიდა საერთოდ არ აინტერესებდა ეგ, ან ფერარს რო ყიდულობ ეგეთ რაღაცებს ყურადღებას არ აქცევ, მაგრამ მაინც ფერარია და უნდა გქონდეს ის build quality-ც და შესაბამისად უკვე ამ ახალ მოდელებს ეგ ყველაფერი აქვს. ეს მანქანა არის იმ ადამიანისთვის, ვინც ესე 100% სპორტზე არა ორიენტირებული, მაგრამ თან უნდა რომ რაღაც განსხვავებული ყავდეს, ლამაზი, ექსკლუზიური, ეგზოტიკური, სპორტული და რაღაც სტატუსი ქონდეს მის ავტომობილს. ეს არის საიმიჯო ფერარი, ასე ვთქვათ. ქალაქში ყოველდღიურობაში ძალიან მაგარი იქნება, ძალიან ეფექტურია და აი ქალაქში უკვე ამ დისკებს ვამართლებ, იმიტომ რომ ერთი ორა დავამაზებს ამ ავტომობილს. აი აქ ამ გზაზე ჯობია რომ ცოტა უფრო მაღალბორტიანი საბურავი ეყენოს, ცოტა უფრო პატარა დისკი და უფრო მეტ სიამოვნებას მივიღებთ. წვას რაც შეეხება, აუზი გავავსეთ დიღომში, წამოვედით აქეთ დიდგორზე. ბევრი ვიარეთ, საკმაოდ ბევრი ვიარეთ გადაღებისთვისაც, გადაღების გარეშეც ბევრი ვიარეთ მაღალბრუნებზე და სავსე აუს მოაკლდა ალბათ 1/4, რაც ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ტურბოესებს რო ვიღებდით, 10-ჯერ უფრო სწრაფად თავდებოდა ალბათ საწვავი, მიუხედავად იმისა, რომ იქ არის 6 ცილინდრი ბოქსერი. და რაღაც მოლოდინი არის, რომ ალბათ ის უფრო ცოტას უნდა წავდეს, საერთოდ არ არის ეგრე. სამუხრუჭე სისტემით 85 შევადარებდი, აი დაახლოებით იგივე. თავის დაზღვევით რო ამუხრუჭებ და უფრო ადრე ამუხრუჭებ ვიდრე სხვა მანქანის შემთხვევაში და ამუხრუჭებდი, აი ზუსტად იგივე განცდა მქონდა იქაც 85 რო ვიღებთ. მაგრამ ნიკუშა მაგარი კაცი. ამ ხმა მართლა შესანიშნავია, როგორიც ფერარის ეკადრება და საჭეზე ეს. რომ ესენი რო ივსება წერტილები, ეგ ახლა არ გვიგურს, მარტო ფერარს არ აქვს, მაგრამ აი ძალიან მაგარ ეფექტს უნდა და ეს დიდი ყვითელი ციფერბლატი, რომელზეც ძრავის ბრუნებია განთავსებული. ეხლა გზის დასასრულს მოვედით, M5-ით რო ვიყავით ის ადგილია, მოვტრიალდეთ და წავედით. ან რა თქმა უნდა ძალიან სწრაფია, ძალიან მაგრად დადის. წინ ფრთები ესეთი წამოწეული ფრთები აქვს და ძრავსახუფიც იმეორებს ფორმას და მაგის დამსახურები ზუსტად ხვდები სად არის წინა საბურავები გზაზე. შესაბამისად გზაზე ამ ავტომობილის პოზიციონირება ძალიან მარტივი ხდება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია აქტიურად სიარულის დროს. ენცო ფერარი ამბობდა, რომ მე ვქმნი ძრავებს და შემდეგ ვუმაგრებ საბურავებს. ანუ ენცო იყო მაინც ავტოსპორტის კაცი, არ აინტერესებდა ეს ყოველდღიური ავტომობილები და ასე შემდეგ და ბოლო წლებში უფრო და უფრო ენცოს ხედვას და ენცოს
ზოგადად ინცო სულს პატივს წემენ ფერარში და აწარმოებენ მაინც უფრო ისეთ ავტომობილებს, რომელიც არის ემოციებზე და სპორტზე ორიენტირებული. ერთი პერიოდი თითქოს ჰქონდათ ჩავარდნაი კალიფორნია რო გამოუშვეს, FF-ი რო გამოუშვეს, რომ უფრო customer oriented მანქანები იყო და ეხლა ისევ გვეუბნება Ferrari, რომ ან მოგწონს ის, რასაც მე გვაკეთებ და კი არ მოგწონს, გიყვარს, ან წადის ხარ ამე იყიდე. საბოლოო ჯამში ძალიან მოკლედ რომ თქვა, თავისი თანამედროვე ტექნოლოგიებით, უსაფრთხოებით, უკანახედვის კამერებით, სენსორებით, გათბობა, გაგრილებებით, ასე შემდეგ, ყველაფრით თანამედროვე სტანდარტებს აკმაყოფილებს და თან გაქვს აი ამ ჩონჩხის და ამ ტყავში უბრალოდ იმალება Ferrari-ის ლეგენდარული ძრავა და Ferrari-ის განუმეორებელი შეგრძნებები. და უდაოდ ძალიან მაგარი მანქანაა და 17-ია. იმაზე საუბარი არის თუ არა ეს ძალიან მაგარი მანქანა მოკლედ. Ferrari-ა უამაზესია, სტრაფია, კომფორტულიც არის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც Ferrari გვეუბნება, რომ ეს არის daily driver. ძალიან კარგი ავტომობილია საბოლოო ჯამში და მინდა რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ გარეშე ეს ყველაფერი შეუძლებელი იქნებოდა ჩემთვის. ვაფასებ თქვენს გვერდში დგომას, თქვენს კომენტარებს, თქვენს მოწონებებს. ვაფასებ იმას, რომ არხი ყოველდღიურად იზრდება. ვაფასებ იმას, რომ ერთი კვირა თუ ჩამივარდება კომენტარებში ეგრევე იწერება, რომ პაპელს ათხარნო და გვეკარგე ახალი ვიდეო. ამ ყველაფერს მე აუცილებლად რა თქმა უნდა რომ მკითხულობ და ძალიან დიდი მადლობა ყველას თქვენ. ასევე დიდი მადლობა მინდა გადავხადო Areon საქართველოს და Ford Dealers. Ford Dealers-თან ერთად ვიდეოს ბოლოსაც შეგახსენებთ, რომ ავტომობილს ვათამაშებთ ძალიან მალე, ძალიან მაგარ ავტომობილს და ამისთვის აუცილებელია რომ გამოიწეროთ როგორც ჩემი, ასევე Ford Dealer Entertainment-ის YouTube არხი, რომელიც იქნება ამ ვიდეოს აღწერაში. მე შევეცდები რომ ესეთი ავტომობილები ხშირად შემოგთავაზოთ ხოლმე, თუმცა მაინტერესებს თქვენ როგორი ავტომობილები გაინტერესებთ, ამიტომ გამოუშვით კომენტარებში და ყველას მაქსიმალურად გავითვალისწინებ და ნუ ახლა გარდა იმისა რომ გადავიღოთ ეს ვიდეო, გაჩვენოთ და თქვენ ვიდეოს სახით ნახოთ ესეთი მანქანები, მაგის გარდა უფრო კარგი რაღაცაც მინდა რომ გავაკეთო და ამიტომ გადავწყვიტე ესეთი რაღაც. ერთ დღეს, ვერ გეტყვით ზუსტად რომელი დღე იქნება, მაგრამ ეს დღე აუცილებლად დადგება და მოხდება. შევკრიბავ ესეთ ავტომობილებს, არა მხოლოდ ამას და არა ერთ და ორს, არამედ ბევრს, მაქსიმალურად შევკრიბავ ძალიან მაგარ ავტომობილებს. ჩემს ჯგუფში, Facebook ჯგუფში პაპელას ხალხი დაანონსდება ეგ ამბავი და თქვენ ჩემთან ერთად წამოხვალთ და რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე, ან თუნდაც აი აქ, ესეთი ავტომობილებით მიიღებთ სიამოვნებას თითოეულ თქვენთაგანი, რომელიც გამოხატავს სურვილს, რომ წამოვიდეს ჩვენთან ერთად გადაღებას. ბევრს აღარ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ვიდეოს განმავლობაში ამის პლუსებიც გითხარით, მინუსებიც გითხარით და საბოლოო ჯამში მართლა კარგი ავტომობილია და ვისაც ამ ავტომობილის შეძენა გაინტერესებს, შეგიძლიათ რუსო ჯორჯიას მიაკითხოთ დიღომში. არა მონაკოში, არამედ დიღომში. უსო ჯორჯიას ინსტაგრამიც ასევე აღწერაში იქნება. დროებით შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.